1 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში მხატვარ რიტა ხაჩატურიანის გამოფენა გაიხსნა. რიტა ხაჩატურიანი 2001-2007 წლებში სწავლობდა თბილისის სამხატვრო აკადემიის დაზგური გრაფიკის ფაკულტეტზე. იგი რამდენიმე პერსონალური და ჯგუფური გამოფენის ავტორია. ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში მხატვარმა წარმოადგინა დაზგური გრაფიკა, ლითოგრაფია, ოპორტი და ინსტალაცია თემაზე „ბრმათა ქალაქის სუიციდური ღამეები“. დღეს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ საშუალება მომცა წარმომედგინა ჩემი გრაფიკული ნამუშევრები. წარმოდგენილი მაქვს 80-მდე გრაფიკული ნამუშევარი. ლითოგრაფიები, ოპორტები, ძირითადად მასალაში ნამუშევრები, გრაფიკული ტილოები და ინსტალაცია თემაზე „ბრმათა ქალაქის სუიციდური ღამეები", რომელიც მიუძღვნი ჩემს გარდაცვლილ მეგობარს, ტაისი პიცოს. მადლობა ეროვნულ ბიბლიოთეკას.